ნახეთ, ძალიან ლამაზია, არის 35 სანტიმეტრი. შეგიძლიათ ამ ქერა გოგოს თმებით შეუკრათ და არის ძალიან ლამაზი. მე მგონი კარგი შედეგი მაქვს შემდეგ ნამუშევრებზე. პირველი ნამუშევარი მართლაც ძალიან სასაცილო იყო. ეს მეორე გოგო მინდა გაგაცნოთ. ესეც 32 სანტიმეტრია. შეგიძლიათ ხელს ფორმა მისცეთ. ეს ჩემი ახალი მოქსოვილი შლიაპიანი გოგო. ძალიან მომწონს, ყოველ თოჯინაში ვაქსოვ სულსა და გულს და დიდ სიყვარულს. თითოეული მიყვარს ძალიან. გინდა გაჩვენოთ კახელი ბიჭი. გამარჯობათ. ძალიან საყვარელია ესეც. მე ძალიან მომწონს. მინდა რომ თქვენ ჩემი ფასოთ როგორი ნამუშევრები მაქვს. ეს კიკინებიანი გოგო. არის 25 სანტიმეტრი. ეს მტვანე გოგო თავის საყვარელ ჩანთასთან ერთად. ეს გოგო ბაჭია. ნახეთ რა საყვარელია. ესეც არის 32 სანტიმეტრი. ეს დათუჩა. ყველაზე ძალიან ეს მიყვარს. მართლა დიდი სულითა და გულით მაქვს მოქსოვილი. ჩემი ბიჭი ბაჭია, რომელიც სტაფილოებს იპარავს და სულ სტაფილოთი დარბის.